ანა ზაპტაშვილმა გაკითხვის გასწაპასხი დაცვის მიერ დასმუკებულ კითხებზე მან ამომწურავი შეკითხვები გასწაპასხი ამავდროულად მის მიერ დღეს მიცემულ ჩვენებებსა და გამოძიებაში მიცემულ ჩვენებებს შორის სერიოზული ურთიერთსაწინააღმდეგო გარემოები გამოიკვეთა და ვფიქრობთ რომ დაცვის მხარე ამას აუცილებლად გამოიყენებს მიცემულების შეფასების დროს პაექრობის დროს შეჯამების დროს და გააჟღერებს რომ თუ როგორ იყო ანაზაპტაშვილის ჩვენებები ხარვეზიანი თუ როგორ არ გაითვალისწინოს მათი ჩვენება სასამართლო. ამავდროულად ერთი მნიშვნელოვანი დეტალი გამოიკვეთა, დადგინდა ის რომ განცხადება რომელიც ანაზაპტაშვილმა შეიტანა პოლიციაში მისი თითქოს და გაუპატიურების მცდელობის ფაქტთან დაკავშირებით შეტანილა მისი დაკითხვის შემდგომ მან ასე ბრძანა. ეს სასამართლომაც გაიგინა, სასამართლოს თომისობაში ჩაიწერა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, ერთ-ერთი სერიოზული პროცესუალური დარღვევა, რამოდენიმეჯერ გამიმეორე მე ეს შეკითხვა, რომ ყოფილიყო უფრო მყარი და არგუმენტირებული შემდგომში ჩემთვის და ეს დადასტურდა მის მიერ, რომ იგი დაიკითხა ჯერ მისი მეუღლის ბრალდების სისხლის სამართლის საქმეზე, წაიყვანა პოლიციელებმა და შემდგომ შეიტანა დააწერიეს მას განცხადება. ანუ გამოდის ის, რომ მან მის საქმეზე კი არ შეიტანა განცხადება, ჯერ დაიკითხა მისი მეუღლის საქმეზე, ჯერ დაკითხა პოლიციელებმა და მერე მისი ნებასრულის გარეშე თუ მისი ნებასრულით შეიტანა განცხადება. ამას ბუნებრივია სასამართლო გამოიკვლიოს და როგორ პროცესუალ დარღვევასაც აკადგილი, ამას სასამართლო გამოძიებას დაადგეს. კიდევ იყო კონკრეტული დეტალები, რასაც ალბათ არ მინდა რომ გავახმაურო, რომ მაინც დაწეს დახოვლა. თუმცა ვფიქრობ, რომ ჩვენთვისაც სარგებლიანი იყო მისი დაკითხვა.